Radio თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა. თავისუფლების ერთი საათი, ეს გადაცემა მე მიმყავს გოგი გვახარიას. ლევან გვარამაძე იქნება დღეს ჩვენი ხმის ოპერატორი და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, ბატონ კობანადირაძეს, შეიძლება ითქვა სამოქალაქო აქტივისტს, რომლის ჯერთი დიდი მადლობა ბატონო კობა, რომ გვეწვიეთ სტუდიაში, რადიო მსმენელს უბრალოდ გავახსენებ, რომ გუშინ თემ სოფლიოში აღინიშნა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების საერთაშორისო დღე, ამ დღეს 1992 წლიდან აღნიშნავენ სოფლიოში და აღინიშნა საქართველოშიც ტრადიციულად გუშინ, შეიძლება ასე ითქვას, მედიის ყურადღება გამახვილდა სწორედ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე, შეიძლება პირველი სიუჟეტი არ იყო სატელევიზიო გადაცემებში, საინფორმაციო გადაცემებში, მაგრამ მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო. Მითუმეტეს რომ გუშინ დაიწყო საუბარი იმაზეც, რომ გუშინ გავიგეთ, რომ თბილისის მერიასთან შეიქმნა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვისა და ინტეგრაციის 22-კაციანი საბჭო და როგორც თბილისის მერია იუწყება, ესე იგი 2016 წლამდე თბილისში არსებული ყველა მუნიციპალური შენობისთვის პანდუსების მოწყობა მოხერხდება საბოლოო ჯამში და ქალაქი გადაიქცევა კომფორტულ ქალაქად, შეიძლება ასე ითქვას, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. თბილისის მერია და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, შეიძლება ასე ითქვას, ეს იქნება ბატონ კობასთან ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. ახლა უთხარი ზუსტად ბატონ კობას, რომ აი ასეთი საბჭო შეიქმნა, მაგრამ აღმოჩნდა, მაპატიეთ, არ ვიცოდი, რომ ასეთი საბჭო მაგალითად არსებობდა მთავრობაში, საქართველოს მთავრობაში, ხო? რატომ გახდა აუცილებელი თქვენი ასეთ, რომ ასეთი საბჭო მერიაში შექმნილიყო? კი ბატონო, მოგესალმებით, მეც დიდი მადლობას გიგი ნელი გადაცემისთვის და საერთოდ იმისთვის, როცა ეს დიდი ყურადღება ეთმობა ამ თემას. რაც შეეხება საბჭოს მერიასთან, ესეთი საბჭოები არსებობს, მართლაც არ არის უპრეცედენტო შემთხვევა დღევანდელი დღისთვის, ესეთი საბჭო არსებობდა ადრინდელ დროშიც და ეს საბჭოები სხვადასხვა ეფექტურებით მუშაობენ. ცხადეთ თუ ის ფაქტი, რომ იქნება საბჭო, სადაც შედიან ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა კატეგორიაში შეზღუდული შემთხვევების პირთა საკითხებზე, როგორიც არის უწინათლოების, პენსიის მქონე ადამიანები, ფსიქოსოციალური შეზღუდულების მქონე ადამიანები და ასე შემდეგ. ესეთი საბჭოები რაღაცა კოორდინაციო ფუნქციას ასრულებენ იმისთვის, რომ უფრო ეფექტური პროგრამები დაგეგმოს მერიამ და განახორციელოს შეზღუდული შესაძლებლობების პირებისათვის თანაბარი გარემოს, თანაბარი პირობების შექმნისათვის გარემოში. სერიოზული პრობლემები გვაქვს ტრანსპორტთან მიმართებაში, ისე ფიზიკური გარემოს მისაწვდომობა რჩება სერიოზულ პრობლემად. ახსენეთ პანდუსები, ეგრეთული ეტლიცავალი ბილიკები და არა მხოლოდ, იმიტომ რომ ამ ბილიკებს, ანუ უნივერსალური დიზაინით მოსარგებლეები არიან არა მხოლოდ ეტლით მოსარგებლეები, არამედ სხვადასხვა მოქალაქეები ჩვენი, ისეთი ადამიანები როგორც არიან ფეხბურთელები, ქალები, ანუ მობილობა შეზღუდული ადამიანები როგორც არიან პენსიონერები, ხანდაზმული ადამიანები, რომელსაც ასევე უჭირთ გადაადგილება საფეხურებზე, კიბეებზე, მითუმეტეს როცა საფეხურს პლუს კიდე მოაჯირიც არ გაჩნდა. დიახ, ჩვეულებრივი ამბავი. დიახ, რაც შეეხება ახლა იმ პანდუსების მოწყობას, ეს პრაქტიკა უფრო არის გავრცელებული პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, სადაც ეს თავისუფალი უნივერსალური დიზაინი აიმერგებოდა და გახდა საჭირო უკვე პანდუსების მოწყობა. იმ შემთხვევაში თუ თანამედროვე დიზაინი ჩენდება, თანამედროვე არქიტექტურული პროექტები ჩენდება შენობები, ამ შემთხვევაში საერთოდ არ გამოიყენება პანდუსი და ასეთ შენობებს არ აქვს კიბე. ამის მაგალითი არის ქშენიერი, თქვათ, კიბე სასტუმროები, მაგალითად ეს მე არ ჩამოთვლილი, თამ სასტუმროებს ყველა ვიცით, ხო? მაგალითად სასტუმროებს, მაგრამ თუ დააკვირდეთ, თქვათ, საფეხურები უბრალოდ არ აქვს შესაძლებელი. დიახ. დიახ. მოდით გავიხსენოთ, სხვაჩვენს ეტლებს რაც შეეხება, უბრალოდ არ ვიცი, ინფორმაცია მინდა რადიო მსმენელმა გაიგოს, რომ ასეთი კომპანია ჰიპი არსებობს, ჰიპი მე მგონი ასე ქვია, რომელმაც ეტლები გადასცა გუშინ პოსტოში დევნილთა და განსახლების სამინისტრომ გამოაცხადა, რომ არ ვიცი
საქმის კურსში ხარ თუ არა, რომ საცხოვრებელი ფართი გადასცეს, მე მგონი 2012 წლის ოქტომბრიდან დღემდე 900-მდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს. 9 საცხოვრებელი ფართი ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით და თან ხაზგასმულია ის, რომ საცხოვრებელი ფართი, რომელიც არის მოწყობილი სპეციალურად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების ადამიანებისთვის. Რა, მოდით ასე ვთქვათ, საცხოვრებელ ფართში რა არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში? Ისევ იგივე პრობლემაა, ასე იგი კიბის პრობლემა, ლიფტის ალბათ. Ცოტა რთული არის, მე ასეთ ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა ხო, მაგრამ როგორც წესი ეს რთული ამაზე ლაპარაკი, რომ არ მინახია და ეს წელი. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ როგორც წესი, როცა ჩვენთან ამობე, რომ ეს საჭიროებები არის გათვალისწინებული, აქ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ შეღწევადობა შენობაში, შეგულისხმება პირმა, თქვა თეთრი მოსარგებლემ შეაღწიოს შენობამდე ან საცხოვრებელ სახლამდე. Ის რომ თვითონ საცხოვრებელი გარემო იყოს სრულად მისაწვდომი მის შეგრძნების შემთხვევაში პირისთვის სამწუხაროდ ძალიან ბევრ საცხოვრებელ ფართებში ან პროექტებში ასევე არ არის გათვალისწინებული. ეს არის სივრცე, იგივე ვთქვათ, სანიტარული კვანძები, ხო, ან სხვა იგივე დერეფნები, არ არის მოწყობილი კარები, ლიფტები, რითაც უნდა და ხშირად ხდება ხოლმე საკითხი, რომ ვთქვათ, მაინც და მაინც შეგრძნების შემთხვევაში პირი უნდა ცხოვრობდეს პირველ სართულზე, რომ მას შეეძლოს მეორე მხოლოდ სახლში შეღწევა. თუმცა კიბერის ასვლა მოუწევს. ხო, ერთი საფეხური. ხო, და შეიძლება ეს უარესია, ვიდრე მეორე სართულზე ოღონდ ლიფტით პირდაპირას. პირდაპირას ასვლა, კი ბატონო. და ეს ლიფტებსაც აქვს თავისი სტანდარტები, რომლის მიხედვითაც უნდა იყოს და არა მხოლოდ ეთლით მოსარგებლების. შეიძლება ეტრი ვერ შევიდეს. კათოლიზნეული ასევე უსნათლოსთვის, რომ იქ რაღაცა იყოს სტერილიფური ამისენი გამოსახული, რომ მას არ გაუჭირდეს თქვა სასულის სართულზე მონიშნა და დამოუკიდებლად ამ სხვის დახმარების გარეშე რომ მოხდეს გადაადგილება ლიფტით სართულიდან სართულებს შორის. გვაქვს ასეთი საცხოვრებელი სახლი თბილისში, რომ აი ესეთი ეტალონი შეიძლება ასე ითქვას, ხომ არ ხარ საცხოვრებელი? Მე არ მინა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ქონია. Მე არ მინა. არ გინდა ამ შემთხვევაში. არის ესეთი შენობები, სადაც საფეხურის გარეშე პირდაპირ ლიფტით ლიფტამდე მიდიხარ, პარკინგიდან თქვა მიდიხარ ლიფტით და მე უკვე გადაადგილდები ზემო. მაგრამ ლიფტიდან რო ბინაში შეხვიდე, მაინც კიბის გავლა გიწევს. არა, არის ესეთი სასახლეები კი, რომ ეს არის ბინაში შეღწევა. აი ბინაში მე შიგნით ბინაში რამდენად არის ვიმეორებ, იგივე სანიტარული კვანძები გათვლილი ისეთნაირად დერეფნები. როგორ უნდა იყოს სანიტარული კვანძები? მაგალითად დერეფნებს შორის, სადაც ეს სანიტარული კვანძებია გათავსებული, მინიმუმ მეტრი და 80 სანტიმეტრი უნდა იყოს არე, იმისათვის რომ ეთლით მოსარგებლემ თავისუფლად მოახერხოს მისთვის სასურველ ვთქვათ სანიტარულ კვანძამდე შეღწევა. დამოუკიდებლად ვიმეორებ, ეს დახმარების გარეშე ან შიგნით უკვე რო შევა, შიგნით ასევე უნდა იყოს შესაბამისი არე სამოძრაო მოსაგებისთვის, რომ მან სასრული პოზიცია მიიღოს და თქვა ისარგებლოს საჭირო. გავიგე. ძალიან საინტერესოა, ხა პრინციპში ყველა ხელისუფლება ამას აკეთებდა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების საერთაშორისო დღეს რაღაც ინიციატივებით გამოდიოდა, ამპირდებოდა ადამიანებს ან რაღაცას აჯამებდა. Ну, გვახსოვს ჩვენ წარსულიც. სანამ ამ წარსულზეც ვისაუბრებდით და შევადარებთ თქვენი ნებართვით, თქვათ, მერია როგორ იქცეოდა, ასე თქვათ, როგორ ექცეოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს წინა ხელისუფლებას, ეხლა რა საკეთებს, საინტერესოა რას გვპირდება. მე მინდა ჩემი კოლეგის ეკა ქევანიშვილის სიუჟეტი მოგასმენინოთ, რას პირდებოდა, მოდით ასე ვთქვათ, ახალი ხელისუფლება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და მე ვისაუბროთ იმაზე, რა შესრულდა და რა არ შესრულდა. თუ შეიძლება პატრონ ლევა. ეთლით მოსარგებლე პირები, ასევე სხვადასხვა სამხედრო ოპერაციების დროს დაშავებული ჯარისკაცები, რედისონის დიდი დარბაზის კედელთან არიან ჩამწკრივებულები. 3 დეკემბერია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საერთაშორისო დღე. ერთმანეთის გვერდით გვერდცხედან მაია ლომიძე და ირაკლი სეფერთელაძე. მაია ამბობს, რომ სახლიდან ხშირად გამოსვლას ვერ ახერხებს და მისი აზრით მთავარი პრობლემაც ეს არის. არ არის სამოქალაქო ტრანსპორტიც, ახლა იგეგმება რომ შემოვიდეს. დამხმარე პირის გარეშე ვერსად ვერ დავდიო. ირაკლი კი შრომის ბაზრის მოწესრიგებაზე ჩივის. ის დარწმუნებულია, რომ თუ ქვეყანა შეშემოპირების რესურსს სწორად გამოიყენებს, აუცილებლად წავა წინ. უნდა ნახოთ, რა ენთუზიაზმით და მონდომებით სწავლობენო, გვეუბნება ირაკლი თავის მოსწავლეებზე. ამბობს, რომ ეს ორმხრივი რეალიზაციაა, ადამიანები თავს საჭიროდ გრძნობენ. ჩვენი თავის რეალიზება ერთი და მეორე ის, რომ ამ ადამიანების ყოველდღე იღებ ვულევ სიკეთის წყაროს. იმდენად მოტივირებულები არიან, რომ არ ამგონია ნებისმიერი პირი, ვინც ჩვენ ნათქვამია, მაგრამ არა შეშემოა. იმდენი ენთუზიაზმი და მონდომება არ აქვს, როგორც იმათ.
Ირაკლის ეპერთელაძის აზრით, შრომის ბაზრის დარეგულირება შესაძლებელი იქნება თუ სასწავლებლები ადაპტირებული გახდება და პროფესიული სასწავლებლებიც შეიქმნება, სადაც შიშემო პირები ისეთ ხელობას დაეუფლებიან, რაც ყველა უმაღლეს სასწავლებელში არის სწავლება. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის სფეროში დღემდე არსებულ გამოწვევებზე მიუთითებს სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი, რომლის სიტყვებით დღეს ყველაზე საჩქარო გაეროს 2006 წლის კონვენციის რატიფიცირება. Რობერტ შეკლის დამატებით მექანიზმს იმისთვის, რომ ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები უფრო მეტად იყოს დაცული. Ამ მხრივ მე ვფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაჩქარდეს ეს პროცესი. Ხელისუფლება ვალდებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს შეუქმნას არა არსებობის, არამედ ღირსეულად ცხოვრების პირობები, განაცხადა 3 დეკემბერს სასტუმრო რედისონში გამართულ შეხვედრაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა. საქართველოს პარლამენტი სულ მალე მოახდენს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების გაეროს კონვენციის რატიფიცირებას. გარდა ამისა, მთავრობის არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა აქტიური მონაწილეობით მომზადდა და უახლოეს დღეებში დამტკიცდება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ერთა თანაბარი შეძლებობების უზრუნველყოფის 2014-2016 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმა. ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე განაცხადა, რომ უახლოეს დღეებში საქართველოს მთავრობა დაამტკიცებს შიშემო პირებისათვის სივრცის მოწყობისა და არქიტექტურული და გეგმარებითი ელემენტების ტექნიკურ რეგლამენტს, რომლის მიზანიც ამ ადამიანების გარემო პირობებთან ადაპტაცია და მათი საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვის ხელშეწყობაა. თუმცა შიშემო პირების უფლებებზე საუბრისას პრემიერმა თავისი წილი პასუხისმგებლობა ხელისუფლების გარდა საზოგადოებასაც დააკისრა. ვერცერთი სოციალური შეღავათი, ვერცერთი სახსა და უდენობის დახმარება ვერ გაუჩენს მათ საზოგადოების სრულუფლებიან წევრის განსდას, თუ კი საზოგადოება ინერტული იქნება მათ მიმართ. მე მჯერა, რომ ჩვენ ხელისუფლება სწორედ საზოგადოების მხარდაჭერით მივახსოვთ იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ცხოვრება თვისებრივად შეიცვალოს და სწორედ ამ სფეროში მიღწეული გახდეს ჩვენი სახელმწიფოს ჰუმანურობის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის მიმართვაც გავრცელდა, რომელიც რედისონში გამართულ შეხვედრაზე ხმამაღლა წაიკითხეს და რომელშიც წერია, რომ ქვეყნის პრეზიდენტი იქნება საზოგადოების ამ ჯგუფის უფლებათა დამცველი და მალე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მარგველაშვილის პირადი მრჩეველი მიზან მიმართულად იმუშავებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პრობლემატიკაზე. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ განაცხადა, უახლოეს დღეებში საზოგადოებას შიშიმო პირთა საბჭოსა და რამდენიმე სამინისტროს მიერ ერთობლივად მომზადებული სტრატეგიაც წარედგინება. ამ სტრატეგიის მთავარი იდეა არის არა შეღავათების დაწესება, არამედ მათთვის ისეთი პირობების შექმნა, რომლებიც თანაბარ შესაძლებლობებს უზრუნველყოფს. არასამთავრობო ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის წარმომადგენელი ანა არგანაშვილი კი მიიჩნევს, რომ ყოველ 3 დეკემბერს მთავრობის ხელმძღვანელი ხელში ყველაზე ზუსტი საზომით უნდა ზომავდეს, რამდენი მეტრით გაიზარდა ხელმისაწვდომობა გასულ წელთან შედარებით საქართველოს ყოველად მიუწვდომელ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, გზებსა და შენობებში, რამდენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირით მეტი დასაქმდა, რა კოეფიციენტით გაიზარდა მათი ცხოვრების ხარისხი, რამდენი გრადუსით მეტად დათმა მათ გაყინულ სახლებში, დისკრიმინაციის რამდენი შემთხვევა გამოვლინდა და რამდენმა ადამიანმა მიმართა სასამართლოს საკუთარი უფლებების დასაცავად. ანა არგანაშვილი ფიქრობს, რომ ამ ყველაფრის დათვლა არც ესე რთული საქმეა. დიახ, რამდენი მეტრით გაიზარდა ერთ წელიწადში? ამაზე ვისაუბრებ. ჩვენი გაეროს კონვენციაზე მინდა კითხოთ, მივიღეთ თუ არა ბოლოს და ბოლოს? დიახ, როგორც იქნა, დიახ, მივიღეთ. გაეროს კონვენცია იყო ratificirებული დეკემბრის თვეში და 12 აპრილს ზუსტად ეს კონვენცია შევიდა ძალაში. ამით რა შეიცვლება? რა შეიცვალა? აი, რითაც სიუჟეტი დასრულდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ეს კონვენცია, რომელიც არის უნიკალური, სხვა კონვენციებისგან ძალიან განსხვავდება, ამას ძალიან ბევრი ექსპერტი აღნიშნავს, იმიტომ რომ ეს კონვენცია არის ძალიან ეფექტური თავისი აღსრულების მექანიზმებით და აი ეს რაც ვიმეორებ სიუჟეტის ბოლოს იყო ის, რომ უნდა ყველაფერი გაიზომოს და აიწონოს, აი ამის ძალიან ეფექტურ მექანიზმს გვაძლევს კონვენცია. ანუ აქ არის კონვენციის მოთხოვნა არის შეიქმნას მონიტორინგის მექანიზმი, რომელშიც იქნებიან ძალიან ფართოდ ჩართული თავად შეზღუდული შეზღუდული ადამიანები, რომელსაც ექნებათ ყველა ის ინსტრუმენტი, იარაღი იმისთვის, რომ შეაფასონ რა შეიცვალა, თქვათ, გასულ პერიოდთან შედარებით. უფლებრივი მდგომარეობის კუთხით და ეს არ არის მხოლოდ, რა თქმა უნდა, ის ჩამოთვლილი მაგალითად ფიზიკური გარემო იქნება ეს, თუ იგივე საკანონმდებლო ხარვეზები, რომელიც ძალიან მრავლად არის ჩვენ კიდევ არის სივრცეში, რა თქმა უნდა, კიდევ არის ფეგაში ცვლა. ერთ-ერთი რაც უკვე მოიტანა, თქვათ, კონვენცია, ალბათ კონვენცია შეგვიძლია ეს დავაბრალოთ საკონსტიტუციო სასამართლომ შედა დამთავრდა გეწოდნებათ ალბათ საკითხი, რომ
იყო შეტანილი, რაზეც აი ეგრეთ კონკრეტული შეზღუდვა ფსიქოსოციალური შეზღუდვის კონე ადამიანებს უფლება არ ქონდათ ეზრუნათ თავის შვილზე. გაეზარდათ ესე თქვა, ხო? და ამის ამ კონსეკუენციაზე მათ რომ დაავალა თავრობას, რათა მან მოა ექვთვის პერიოდში მოამზადოს სტრაფატის კემპი. ანუ ამ ბავშვებს ართმევდნენ. დიახ, და ზრუნელო სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ ექცეოდნენ ეს ბავშვები და დღეს უკვე საქართველოს სამხრეთ დაავალა მთავრობას, რომ ექვთვეში მოამზადონ სასწრაფოდეს ცვლილებები, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ადამიანები შეძლებენ თვითონ გაზარდონ, რა თქმა უნდა, დახმარება ხდება, რაც პროგრამები ამოქმედეს, დაეხმარონ მათ ამისათვის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში არ ძალიან წინ გადადგული ბიჭი იქნება უნდა რომ ისინი შეძლებენ საკუთარ შვილებზე იზრუნონ და გაზარდონ ისევე როგორც შეძლებენ. ვინ შეიტანა სარჩელი თვითონ ამ ადამიანებმა საკუთარ შვილებზე თვითონ? კი ბატონო. მერიას დაუბრუნდით მაშინ და საუბრობდით, ნუ რა გავზომოთ ესე იგი, მოდით ახლა გავზომოთ. ძველ მერიასთან შედარებით მოდით გავიხსენოთ რამდენიმე ძალიან ესეთი ანეკდოტური ფაქტი მახსოვს ბატონაკობა, ერთ-ერთი მაინც ასე იგი, როგორ ზრუნავდა მერია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე. წინა ამ შემთხვევაში და შემდეგ შევადაროთ ახლა. ძალიან ბევრი ისეთი რაღაც შეგვიძლია რომ გავიხსენოთ, ცოტა კომიკური რაღაცაც ხდებოდა ხოლმე, იგივე არა მარტო გასულ იმის გასულ კიდე მთავრობას ჰქონდა ეს პრეცედენტი, როცა უცნათლოებს გადასცეს სარკეები საჩუქრად და სმენის არ ქონდა ადამიანებს პლეიერები დაურიგეს, ხო, ეს ფაქტიც ჰქონდა. ანუ გასულ ეგარია მერია არიგებდა წერილებს და არიგებდა სამგზავროებს ურიგებს, თქვათ ეთლით მოსარგებლე ადამიანებს, როცა მაშინ როცა ტრანსპორტი აბსოლუტურად მიუწყობელი არის მათთვის. კი ბატონო, მე ეს ბენეფიტი ესე დავარქვათ არჩეულდა და დაკარგული, იმიტომ რომ სარგებლობდნენ მათი შვილები, ანაშვილები, დედმამიშვილები, მშობლები და ეს მეგობრები თუნდაც, ხო, მაგრამ ეს არეკდოტია, უნდა მეყარიდოტია, არეკდოტია ნამდვილად. როგორ ხსნით ამას? მერიაში არ არსებობდნენ ადამიანები, რჩეველები, არ ვიცი, ხა საბჭოზე ლაპარაკობდნენ. როგორ შეიქმნა? როგორ ჩანს დაიცოდნენ? იცით, ხო, ყოველას პროგრამას ქვია ხანდაზმულთა და ზუსტად შეიძლება ვერ გავხსენო, ეს თვით ძალიან ბევრ დიდ კატეგორიას აერთიანებს და ქმნის რაღაც სახელმწიფო პროგრამას. დიახ. ჩვენთან ძალიან სერიოზული პრობლემაა ის, რომ ჯერ შეაფასო სტატუს დადგენიდან დაწყებული, შეუშენოს ქონე პირის სტატუსის განსაზღვრა და მე ინდივიდუალური საჭიროებების დადგენა. და ჩვენ შემთხვევაში არა თუ შეგვიძლია ქონე პირების სხვადასხვა, სრულიად სხვადასხვა საჭიროებს ქონე ადამიანებს აერთიანებდნენ და იქნებოდა რაღაც სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მიმართული იყო დიდ ჯგუფზე და იქ არამედ არ იყო გათვალისწინებული არც ასაკობრივი ხშირად მომენტი, არც ის საჭიროება, რომელიც რეალურად ამ პირს შეიძლება გააჩნდეს. აი ახლა უკვე დღეს ამბობს მერია, რომ მნიშვნელოვანია, რომ 2015 წლიდან მერია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სამ პროგრამას ამოქმედებს, რომ არ ვიცი საქმის კალკულში ხართ თუ არა, სამი პროგრამა იქნება, ესე იგი ჯანდაცვის და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურში მომდევნო წლიდან ამოქმედება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობის პროგრამა, ესე იგი არ არსებობდა ასეთი პროგრამა. სოციალურად დაუცველი 18 წლამდე მკვეთრად და მნიშვნელოვნად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარების პროგრამა, ნუ ალბათ აქ ფინანსურ დახმარებას გულისხმობენ, და სოციალურად დაუცველი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე უსინათლო პირების დახმარების პროგრამა. მოდით მივყვეთ, აი სოციალურად დაუცველი ხაზგასმულია აქ, ესე იგი ლაპარაკე იმ ადამიანებზე, რომელთაც ალბათ არა აქვთ სამსახური უბრალოდ. სულ თუ არ ხდება 2 მილიონი ლარი არის გამოყოფილი აი სამ პროგრამ. დიახ, 2 მილიონი ლარი, დიახ. ანუ და სათაურები მშვენიერია, თუმცა ეს დახმარების პროგრამა რა შეიძლება გულისხმობდეს, მართლა ცოტა გაუგებარი არის, იმიტომ რომ სუფთა მატერიალურ დახმარებას არ საუბრობთ, ეგ არ უნდა გულისხმობდეს. ჩემი აზრით და რაც შეეხება ინტეგრაციის ხელშეწყობის პროგრამას, ჩართულობის ხელშეწყობის პროგრამას, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ვიმეორებ სათაურიდან ძნელი ამისჯერობა, უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად რა მიზნებს ისახავს ეს პროგრამა, როგორი ინდიკატორები არის, რა შედეგს აიღებს. დიახ, საუბრობთ, ხო, როგორ გავზომავთ იმ შედეგს, მე საბოლოოდ აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ როგორც ვიცი, მერია გადადის არა მარტო ამ მიმართულებით, სხვა მიმართულებითაც პროგრამულ
da finanțează, da iscreva zâlne mișlovani, roi iscreva concretul indicator evit, urcur cauzumot, ce înședex am programis. Ori milioane lari araris cire tânxa. Agricultura ramdeni adamiani aris sacartoloși, ce zgolim ce zlovis coni adamiani, romelis tachmare basi, rabscali suplebis. Tachloebit. Te-am suplebit și miliard zgadaci, da, ce zgolim ce zlovis coni adamiani, adrigo este 100% am de, exos milioane, ogen suplebit organizații sau profme, matipolul angarișis țipre suplebit. Adres 15% am de și adgens, ce zgolim ce zlovis coni adamiani, să-și luăm statistică. Gaisar, da. Da, tendeția aris, gazdis, disken, da. Ești albă dacă au șire bule sisus, că s-a înzlubit gazdis, da. Te-am soplit. Te-am soplit. Ești albă dacă au șire bule sisus, că s-a înzlubit gazdis, da. Te-am soplit. Ești albă dacă au șire bule sisus, că s-a înzlubit gazdis, da. Te-am soplit. Ești albă dacă au șire bule sisus, că s-a înzlubit gazdis, da. Te-am soplit. Ești albă dacă au șire bule sisus, că s-a înzlubit gazdis, da. Sakartveloshi? Sakartveloshi. Vicit ciprebi. Sakartveloshi sul adre mokvendebda posatsut, ano, kho, invalidobis. Sametsion socialuri ekspertizis biuro mokvendebda da shepasebisas iqenebden samedicino da socialur indikatorebs. Tuntsa socialur indikatorebi iqo zalyan isti gautvleli da usabutebeli da dzirithat upro am comisiei წევრის subiectul, am câteva da. Dar în ce ni-i o diagnoză pe sa medicină? Național Mozrobus, care este prebitros, fat mașini, stai tot ce am mașini, este socialul indicator B, da, facturat computerii agenda, status. Anu, și pirii români s-ați unul statusul scătat genam, idiota, abare de calcul analize, am diagnostile pe scătate, am diagnoze bine ca tot computer și am zis că debit, te-ai scuia nici evda, ai un sam status, cu etra ce zvu, nu știu, nu știu, nu știu, nu știu. E sari, idiot, erați, s-a putut ca și ce invalidoba, pirul elit, mea ore, cupi, da, mea sami jgu, ah, se agar cuia. Ase cuia isel. Biopsicosocialuri este șepasebi sistemari, romelic didihania romelic, suruliaris, roșetanas da inergos, atkondes, hangzilii procese de socvat verhte, magram, samsuharo este rud, gente, holod mohehta isru, itagna este sistemul ăsta în zonă. Uprozuirici de balbat. Exact, sistemul ăsta în zonă. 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 Vorbim buget să stau proiectorat harcă. Da, îți trebuie. De aici, celeba aș aragere, eu smagali tata ce arbiet li arți condes. Ma dar cele sete, celeba izdet li armia tot doraiet, să sună arți. De ce tata ciliat este să xdeba. Să armi bine trom adamians. Ați le de oile adamias, erti zombis pe xasat smeli arag de erti arci de bada erti designis pe xasat smeli. Xozom. Vogori cite pe zon. Este trebuie să mi aflobi te își vei man muacher xoz. Tau izgare moși, adaptive, da, supasunat, gama, vei, mai tunat în țile să-și urmeze, să-ți gaci. Ca să gâbe. A, din ori de noi, așa mă uit de studia și ahalam pe smo, uite, te gâde, huț, uț, bagart, mă tu ce ai zleba. Ahalam pe picioare se terci.
განაგზობთ გადაცემას ეთერშია თავისუფლების ერთი საათი, მე ვარ გოგი ბოხარია და მიმყავს ეს გადაცემა. ლევან გვარამაძე არის ხმის ოპერატორი, ჩვენ ვესაუბრებით კობა ნადირაძეს, ვესაუბრებით გუშინდელ დღესთან დაკავშირებით. გუშინი თავისუფლებაში აღინიშნა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებების დაცვის დღე და ჩვენ საუბრობთ სწორედ ამ ადამიანების უფლებებზე. Da, უბრუნდებით მერის აი ამ განცხადებას თუ ინფორმაციას. Ძალიან საინტერესოა, როდესაც საუბარი არის სწორედ ამ 2 მილიონ ლარზე, აი ამ პროგრამებზე, აქვე აღნიშნულია, რომ დღემდე თბილისის მერიის შესაბამის სამსახურში მხოლოდ 2 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკურორტო მომსახურებისა და ყრუნვალითა თარჯიმან დაქტილოლოგების მომსახურებით უზრუნველყოფის პროგრამა ხორციელდებოდა. Ai pierdut ესე ge aghmocitarom aise ori programa xorciel de boda da axla chuan guaxu ca sa shuar bar sheva jamut chere basit cuas zveli meri sa da uscat axali xeli suplebis mokmede bebi da urtiertoba pirol rikshi urti comunicatsia shezoli shezlobis kone adamianebtan sapcho sheiknel zalyan kargi vnakhot ras gaaketebs es sapcho khedavt tu ara garkol progress მე მგონია რომ პროგრესზე ლაპარაკი ცოტა ნადრევი არის ამ შემთხვევაში, თუმცა 2 წელი გავიდა უკვე. ხო, ნუ მერიაში რომ შეიქმნა ესეთი საბჭო, ეს არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ შეძლებს ხონ პირები იყვნენ ჩართულები. ახლა მიმეორებ ადრეც იყო, ეს არ არის უპრეცედენტო შემთხვევა. ადრეც იყო, მაშინ ხელისუფლებას ჰქონდა ანალოგიური საბჭო შექმნილი. მაგრამ ისაც თქვით თუ რა მოვლენები ხდებოდა, ხო? ახლა ვნახოთ უბრალოდ ეს საბჭო როგორ იმუშავებს. ამ საბჭოს მუშაობაზეც დიდი მნიშვნელოვანი იქნება, რა პროგრამები დაიგეგმება, როგორ შეფასდება ეს პროგრამები შემდგომ, ხო? აი როგორც ეს მენის სამქონე ადამიანების პროგრამა, ის ალბათ არ ვიცი, ამოღებული არ იქნებოდა, თუ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, ის ალბათ იმ ინტეგრაციის პროგრამაში გადაინაცვლებოდა. მუშაობს წარმატებით. კი ბატონო, ახლა წარმატებით როგორ ყველგან ჩვენ გვაქვს დეფიციტური ეს დაფინანსების დროს, ეს არის ნარჩენობით პრინციპზე როგორც წესი გამოყოფილი ეს თანხები ეს პროგრამებისთვის. რა ძალიან სერიოზული პრობლემებს ქმნის ხო, იგივე შუქნიშნები იცით ალბათ, რამოდენიმე ქუჩაზე შუქნიშნის დაყენება ხმოვანის. ეს არის არასწორი, იმიტომ რომ ეს ყველგანები უნდა გათადგინოს ყველგან, და არა მარტო იქ სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ. ჯერ კომპაქტურად რო ცხოვრობენ, ეს არის უკვე ცუდი, ხო? ეს ნათლო რაღაც ერთ უბანში ფონჯალაში რო შევასახლეთ და ეს არ არის სწორი მიდგომა, და მე ის რომ თანხის არ ქონის გამო და მაგვიზეზეთ მხოლოდ რამოდენიმე ქუჩაზე იდგეს ხოვანის ქუჩანი, არც არ არის სწორი. დიახ, შეიძლება დასაქმების პროგრამა, ესე იგი ეს პროგრამები მარტო ის კი არა, რომ რაღაც თანხა გამოიყოს, ძალიან ბევრი რამის მოგვარება შეიძლება უბრალოდ რაღაც წესების და იგივე საკანონმდებლო ცვლილებებით შეღავათებზე საუბარი. შეღავათს უცხოეთში ამას შეღავათს არ ეძახიან, ამას ეძახიან გათანაბრების ეკონომიკურ მექანიზმებს. აი მაგალითად ძალიან მარტივად შეიძლება საკანონმდებლო ცვლილების განხორციელება, რომელიც მიხედვითაც მოგეხსენებათ სანაცვლო შესყიდვებს ახდენს უმთავრად, და შეიძლება იმ შესყიდვებში ჩაიდოს ის, რომ იმ კომპანიას მისცენ უპირატესობა, რომელიც მოახერხებს შექმნის შესაბამის გარემოს და დაასაქმეს შეზღუდულ შემთხვევაში პირებს. შეიძლება რიცხვიც დაწესდეს, რაღაც პროცენტში დაწესდეს, უკვე ტექნიკური საკითხები. მე მგონი ეს ძალიან წაახალისებდა, ხო? მე ვიცი, რომ ესეთი საკანონმდებლო ცვლილებაც მზადდება. ძალიან ბევრი ევროპის ქვეყანაში არის ესეთი კოტირების სისტემები დანერგილი, როცა კერძო სექტორსაც და არა მხოლოდ კერძო სექტორს ევალება, რომ თქვათ, დასაქმებულთა რაღაც პროცენტი ავდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებით დაკომპლექტებული. და ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ეს ნადრევი იყოს თქვათ პროცენტები, მაგრამ თქვათ შესყიდვებში, ანუ სადაც თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების თანხების მონაწილეობენ, ხო? იმათ მაინც რომ და მოვთხოვოთ, რომ რაღაც პროცენტი ეს ადამიანებსა დაასაქონ ძალიან წინ წავიწეოთ. და გარდა ამისა, დავით ნარბანია აღნიშნავს, რომ 2016 წლამდე თბილისში არსებული ყველა მუნიციპალური შენობისთვის პანდუსების მოწყობა მოხერხდებაო. ამისთვის თბილისის მერი გასცემს დავალებას, რომ მუნიციპალურმა უწყებებმა შენობების ადაპტირება მოაწყონ უახლოეს ხანში. ამასთან დაკავშირებით ნარბანია მოუწოდებს, ესეც საინტერესოა, თბილისში არსებული
გაძლიერებული რესტორნების, კაფე-ბარების, მაღაზიების, ამთიათების მეპატრონეებს, რომ მოაგვარონ აღნიშნული საკითხი. Ანუ შეიძლება ითქვას, რომ ავალდებულებსაც, ასე ვთქვათ, მაგრამ კანონი როგორია, ესე იგი, ისინი ვალდებულნი არიან, მოდით ასე ვთქვათ, კანონით, რომ მოაგვარონ ეს საკითხი. წლების განმავლობაში არსებობს დამტკიცებული სამშენებლო ნორმები, ნორმალები, რომლებიც უნდა უზრუნველყოფდნენ მისაწვდომობას, ხო, ან ფიზიკურ გარემოს მისაწვდომობას. Თუმცა ეს ნორმალები ჯერ ესეთი არის არასრულფასოვანი, ამის შესახებ პრემიერის სიუჟეტში ისმის, რომ აპირებს რაღაც ახალი ნორმების დამტკიცებას. ეს ნორმები სინამდვილეში მართლაც მიღებული იქნა, მაგრამ პირველი ის არის ცოტა გაუკვეველი და გაუგებარი, რომ ეს ნორმები არის ცალკე დანარჩენი სამშენებლო ნორმებისგან გამოყოფილი. ესაც დისკრიმინაციული არის. ის რაღაცა ნორმას, რომ ის შეიძლება რომ შეიტანოთ პირდაპირ დანარჩენ ნორმებთან და შესაბამისად ის მოექცევა იმ ზედამხედველობის ქვეშ, რა ზედამხედველობის ქვეშაც ექცევა დანარჩენი შენობის ნაწილები და მოთხოვნები, როგორ უნდა იყოს ეს თუ ის შენობა აგებული, ხო? ამიტომაც აქ ყველაზე მნიშვნელოვანი მარტო ის კი არა, რომ არსებობს ეს ნორმები. მნიშვნელოვანია, რომ არსებობს ზედამხედველობის სამსახური, რომელიც და მონიტორინგებს და ზედამხედველობას გაუწევს ის, რომ ნებისმიერ კერძო დაწესებულება იქნება ეს თუ საჯარო დაწესებულება, რომ მათ ეს ნორმები ქონდეთ დაცული. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დღემდე ესეთი ზედამხედველობის ორგანო არ არსებობდა, ვინ ცალკე ამას გაუწევდა ამ ახალ ნორმებს, ვთქვათ, ზედამხედველობას. ეს ევალებოდა კანონმდებლობით ჯანდაცვის სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტრომ უარი თქვა ამ ფუნქციის შესრულებაზე, იმიტომ რომ განაცხადა, რომ ეს ჩვენ ფუნქციას ცილდებაო, თუმცა არ მოიძებნა ორგანო, რომელიც აიღებდა თავის თავზე და ზედამხედველობას გაუწევდა ამ ნორმების დაცვას. გავიგე. ანუ რო შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, დისკურსი ასეთი გამოდის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიმართ, ну რა ცუდი სიტყვა მოწალება, მაგრამ ну ვიხმაროთ ეს სიტყვა, ესე ტოლერანტობა და ასე შემდეგ, უფრო წინა პლანზე გამოდის ისე ვიდრე თანასწორობის იდეა და ამ ადამიანებთან გათანასწორება და ინტეგრაცია. ბატონო, არის ეს იგრძნობა ისე საზოგადოების დამოკიდებულებაზე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია დამოკიდებული სოლიდარობის განცდაზე ზოგადად და მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა მიმართეს. ერთი მეორე ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის საკითხი თვითონ არ მგონია, რომ მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს ეხებოდეს, იმიტომ რომ ამნიშნი დისკრიმინაცია შეიძლება მოხდეს შეზღუდული შესაძლებლობის არ მქონე პირისაც. და ორი მაგალითი შეგვიძლია მაგისი. უდავოდა ხვალთან შეიძლება ყველა გავხდეთ, ყველა მოხდეთ ამ ჯგუფში. თუმცა ყველაზე ცუდი ის არის, რომ აი შეიძლება შეთვისად ჩამოვარდეს აგური ესეთი ვიდგოლი. ხო, მაგრამ ეს სხვა ჩვენს ეფექტურია ხოლმე, უბრალოდ მოქმედებს ადამიანი და ფიქრდება ხოლმე. კი ბატონო, კარგი არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მე მგონია, რომ მით უმეტეს დღევანდელ ჩვენ ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მგონია, რომ ამოქმედეს ეფექტური კანონი. დიახ. და მოხდეს ისეთი მექანიზმის ამოქმედება, რომელიც ეს ქვენზე არის დამოკიდებული, არასამთავრობო სექტორზე უფრო მეტად უნდა იაქტიურდეს. კეთილი. წარმატებას გისურვებთ, ბატონ კობანადირაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მუსიკალური პაუზის შემდეგ ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში უკვე კულტურაზე და ხელოვნებაზე გადავალთ.